რუსეთთან რამდენ სულ ვცდილობ რომ ავად ურთიერთობა, იმიტომ კი არა რომ ბიძაშვილი ვარ ან მამიდაშვილი მათი. იმიტომ რომ ჩვენი ყურძენი ხო უნდა გავყიდოთ. ჩვენი ღვინო ხო უნდა გავყიდოთ. ჩვენი პროდუქცია ხო უნდა გავიტანოთ. ეს არის მთავარი. Игорь Сергеевич, микрофон опустите, пожалуйста. No, I thought you don't need it because it's in Russian. Yeah, it's fine. Я приехал сюда подружиться с Владимиром Владимировичем. Я хочу сказать, что в жизни он производит еще гораздо большее впечатление, еще чем по телевизору. Я думаю, что была очень-очень искренняя и откровенная беседа. გვჭირდება რუსეთი როგორც მტერი. ჩვენ გვჭირდება რუსეთი როგორც მეგობარი. ჩვენ გვჭირდება რუსეთი როგორც მოკავშირე, როგორც ძლიერი პარტნიორი. და მე მინდა დღეს რუსეთს გავუწოდო ქართველი ხალხის სახელით მეგობრობის ხელი. და მე მინდა რომ ეს მეგობრობა ჩამოყალიბდეს და განვითარდეს. და გახსოვთ, რომ 4 წლის წინ ჩვენ გავუწოდეთ აქ ყველამ ერთად მეგობრობის და თანამშრომლობის ხელი რუსეთს. მე მინდა დღეს იგივე გავიმეორო და კვლავ ვუწვდი პარტნიორობის ხელს ჩვენს ჩრდილოელ მეზობელს. ჩვენ უნდა ვიმეგობროთ, ჩვენ უნდა დავახლოვდეთ, ჩვენ უნდა დავდგეთ ერთად. გავაგრძელეთ ჩვენი უსაფრთხოების და ერთიანობის გამტკიცებას, ჩვენ გავუწვდით ხელს ჩვენ მезобელ რუსეთს. Россияне, которые едут с туризмом, со всеми хорошими намерениями, делать бизнес, мы очень приветствуем. Поезжайте вы. Ну, еще которые приедут на туризм, со всеми. Часто ездите, нет? Сейчас хотя бы виза не нужна. Благодарю вас. Нет, наоборот, надо, чтобы почаще ездили другие. Добро пожаловать. ჩვენ უვიზო მიმოსვლა გავაკეთეთ იმისაც, რომ რუსული საზოგადოების იმ ნაწილისთვის, რომელიც დაინტერესებულია საქართველოს ჩამოსვლით, საქართველოს მოგზაურობით, საქართველოს ტურიზმით, საქართველოს ინვესტირებით. ჩვენთვის აი ეს რუსეთთან ურთიერთობა, სახალხო დიპლომატია ეს არის, რომ აქ გადმოვა ასი ათასობით რუსი, აი მარტო ამ სასტუმროს გულისთვის. და რომ დახავე რომ ესეც საქართველოა, მერე აქეთ ყაზბეგში რომ კარგ გზებს გადმოვიყვანთ, ეგ გვირაბი თბილისთან რო დაკავშირდება და გვირაბზე უკვე პრაქტიკულად ფული მოძიებული გვაქვს. მიმოსვლა რო დაიწყო ყველაფერი, ძალიან გაუჭირდებათ ახალი ავანტურის გაკეთება რუსებს საქართველოში, რუსეთის მთავრობას. იმიტომ რომ იმდენი რუსი იქნება ნამყოფი და იმდენად დარწმუნებული იქნება ეს რომ მშვიდობიანი ნორმალური ადგილი. ჩვენი მათი შეკაების და ურთიერთობის აღდგენის გზა არის ხალხს შორის ურთიერთობა. ყველა სასტუმრო არის სავსე რუსი ტურისტები. რაც მეტ ლაპარაკობს ლავროვი რო არ ჩახვიდეთ, მით მეტი ჩამოდის. და ხო არ ავიყვანოთ ლავროვი ტურაგენტად, არ ვიცი. მთელი თვითმფრინავი არის გაძეძგილი რუსეთში. და ყველა რუსმა ბიზნესმენმა იცოდეს, რომ შეუძლია საქართველოში ჩამოსვლა, ფულის ჩადება, ფულის გატანა, შემოტანა და ყველა რუსმა ბიზნესმენმა იცოდეს, რომ შეუძლია საქართველოში ჩამოსვლა, ფულის ჩადება, ფულის გატანა, შემოტანა. რუსეთთან მიმართებაშიც შეგახსენებთ, რომ მხარი დაუჭირეთ მის გაწევრიანებას მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში. გვქონდა შანსი დაგვებლოკა მათი შესვლა მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში, მაგრამ ჩავთვალეთ, რომ რუსეთის მონაწილეობა აი ამ საერთაშორისო ინსტრუმენტში ძალიან კარგია. უნდა გვქონდეს რუსეთთან დიალოგი ძალიან ბევრ საკითხზე, მათ შორის ვაჭრობის საკითხებზე, ადამიანების მიმოსვლის საკითხებზე, უამრავი ჰუმანიტარული და სხვა საკითხია, იმიტომ რომ მეზობლებთან ყველა შემთხვევაში, ყველანაირ მეზობელთან ჩვენ გვჭირდება ურთიერთობები და დიალოგის წარმოება. ეს რუსი მფრინავი რომელიც ბომბავდნენ, ბოდიში რო გაგაწვდი, მაგრამ ეხლა ეს რა ქვია, ბომბავდნენ, ჰქონდათ ძველი საბჭოთა რუკები ეს. მაშინ ეხლა 2006 წელს გრუს აგენტები გავაძევეთ ბუჩქებიდან რომ რაღაცას იწერდნენ ხოლმე ძველი საბჭოთა რუკები. ნუ ძველ საბჭოთა რუკები რაღაც გაურკვეველი აეროპორტები დაბომბეს, რომელიც დიდი ხანია აეროპორტები აღარ არის და საძოვრებია და იქ მართლა იმიტომ ფილები გაყიდეს იქ ჯერ კიდევ 10-15 წლის წინ და არაფერი აი თვითმფრინავს იქ არ გაუვლია და ყველაზე მეტად ჰქონდათ აღზნებულები იყვნენ პატიკო თორდიას ქარხანაზე, სადაც მართლა დიდი ხანია არანაირი სამხედრო ტექნოლოგია აღარ არის საერთოდ. და ნუ ბომბეს და ბომბეს და ბომბეს ახლა და ესე ხუთჯერ დაესხენ თავს და ხუთივეჯერ ბედნიერი აცხადებს ტელევიზია რომ კიდევ აცილეს. ჰა-ჰა-ჰა აცილეს. დაურეკე, ბოლოს ამომასხა ერთ-ერთ საინფორმაციო პოსტს გეღვედრებით, გეხვეწებით, თქვით რომ მოარტყეს, გაანადგურეს, აღარაც. იმიტომ რომ ყოველ გამოცხადებაზე სამჯერ მეტი თვითმფრინავი მოფრინავდა რა. მოღალატე, მოღალატე, მითხარა როგორ გძინავს ღამე.